გამარჯობათ მეგობრებო, ყველას მოკითხვა ბედნიერება და კარგი განწყობა. გავხსენით სეზონი, გავხსენით. შევამოწმეთ, საკმაოდ კაი მანქანაა, ტრაილერის კარგია, საბურავებიც კარგია და დაგჩენია რა. მუშაობა. ეხა არ მითხრათ რომ მუშაობამ ვირი მოკრავო, კახელებს რო უყვათ ხოლმე. ადრე ერთმა მითხრა, კაკო, ამერიკაში რომ მიდიხარო, სამსახურს როგორ პოულობ და ეხლა რა პრობლემაა მეთქი, ვირი ყველას უნდა მეთქი და ეწყინა როგორ ვირები ვართო ჩვენ აქ ამერიკაში რომ მუშაობთო. მაშინ არ ვეთქვი ვირს, ვიტყვი იაფი მუშახელი ვართ მეთქი. იაფი მუშახელი. და მაინც ეწყინა. რა ვიცი, საწყენია მეგობრებო. ადამიანი თავის თავზე რო ხუმრობდა, რეალობას უამბობს. მე ასე ვფიქრობდა. დავკნეს საბაზრო ეკონომიკის და ბიზნესის წესია. მუშახელი და ბუქთა ყველას უნდა. ფაქტურად ეხლა სამწუხაროდ ისეთი სიტუაცია, თქვა 20-25 წლის წინ, თუნდაც 10 წლის წინ, 5 წლის წინ აქ მუშაობდი იაფად, მაგრამ აქაური ფასები, ცოტა მაღალი ფასები იყო იმასთან შედარებით, რაც საქართველოში იყო. და აქედან გამომდინარე მართლა გიღიდა ამდენი წვალება, მაგრამ ეხლა ამჟამად ისია, რომ ფაქტურად იგივე ფასებია, რაც ამერიკაში უფრო უარესი, ამერიკაში უფრო იაფია, ვიდრე თბილისში და გულახდილად გითხრათ, არ ვიცი, მაგაზე ჩვენ ალბათ მე კიდევ ვისაუბრებთ. თბილისში რომ ფასებია და თბილისში რომ მანქანები დადის და არ ვიცი, მე ბევრი დამერწმუნება, ვინც ამერიკიდან ჩამოდის და არ მარტო ამერიკიდან, ვინც უცხოეთიდან ჩამოდის საქართველოში და ფასებს რო გადახედავენ ხოლმე, სასწაულია. ზოგჯერ ამაზე ჩვენ წეღანაც კი ვილაპარაკებთ, დავწონით როგორ ანაერად, მაგრამ არაორდინარული და არაადეკვატური ფასები რო არის თბილისში. მინდა საჭმელიდან, საჭმელი პირველ რიგში, გასაგებია ეხლა უძრავი ქონება, მოთხოვნა არის და ერთელი აზია, ევროპა და ისინი შემოდიან და ისინი ყიდულობენ ამ ბინებს, რომელიც იმდენი ბინები შენდება ამ საქართველოში, რომ რა ვიცი, თვითონ ქართველი ვერ იყიდის ამას და ამაზეც, იმიტომ რომ ეს ნაშოვნი ფულით ბიზნესია, ამ შენობებს აშენებენ ამ კორპუსებს, სხვა ბიზნესი ვერ მოიფიქრეს ამ ფულიანმა ხალხმა, ჩვენთან ვისტრიალებენ და ქართველი ვერ ყიდულობს იმ ბინას, მაგრამ ყიდულობს უცხოელი. ესე ძალიან დიდი თავშეწყალვარია და ძალიან ცუდად შემოგვიტრიალდება ჩვენ ქვეყანას, მაგრამ იმედია რაღაცნაირად ეს მოგვარდება ჩვენი ანალიზი, ჩვენი მოქმედებით. ასეთი ნათქვამი რო არისო, დიდ კაცო, პატარა კაცმა რა უნდა უყოსო, რატომაც არა, მეგობრებო, უნდა ვილაპარაკოთ. მე პირადად აგე ჩემი არხის საშუალებით და მიეწვდომება ჩვენი ნააზრევი, ჩვენი ნაფიქრელი, უნდა მომწიფდეს ეს სიტუაცია. მე გულისხმობ ნებისმიერი თემა, რა თქმა უნდა, კორექტურად და ეტიკეტის ფარგლებში და ვისაუბროთ პრობლემებზე და თავისთავად ეს შენებლობა და ეს ასეთი ფასები, რომელიც არაადეკვატურია და ვიღაცა მონოპოლურია და ვიღაცა ნაცნობობით თუ რაღაცებით თუ რა ვიცი 1000 ვერსიებია რაც ხდება საქართველოში და საქართველოს ეკონომიკაში ძალიან დასაწყეთია. მაგრამ მეორე მხრივ ახლა ვინც ამათრებს, ამათ მოძრაობას და იძახის საქართველოში ფული ტრიალებს, მართლა ფული ტრიალებს, მაგრამ მე პირდაპირ გეტყვით ახლა საქართველოს ახალი ჩამოსვლაა და ალბათ მე გაჩვენეთ რა, ესე იგი თბილისში რომ მანქანები დადის, შეები, ლამბორჯინები და თან ეს სულ მაინტერესდა ხოლმე მინისის ამ მანქანაზე, ხო, ელოდები ვიღაცას უფრო რაღაც სოლიდურ ტიპს და ამ დროს ხედავ რომ ის 25-26-იო ახალგაზრდა გოგო, მეტმა ხელი მოუმართოს, მაგრამ როგორ სადაინა 300-400 იყის ეს პორშეები და ლამბორჯინები და ტესლები რამდენია, ხო, ურახტიათ მითხრათ თავი და ბოლო ვერ გაუგე. აქ მუშაობაში ბევრი დრო გექნება, დავწონით ყველაფერს და შეძლებს და გვარად ანალიზ გამოვიდა და მეტი რა საქმე გვაქვს მზეებში და შეიძლება რაღაცა ისეთი ანალიზი გავაკეთო და ის ანალიზიდან მე შედეგი დასკვნა გამოვიტანოთ და ვიმოქმედოთ ისე რომ ასეთი უცნაური და არაორდინარული
მოვლენები არ ხდებოდეს საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ჩვენმა შვილებმა, შვილიშვილებმა და უბრალოდ ნორმალურ სიტუაციაში გავლოთ ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, წუთი სოფელი. ნამდვილად არ მინდოდა ეხლა ამ თემებზე საუბარი, მაგრამ პირველი რეისია და სხვა იმაზე გადავერთოთ. თუმცა ასეთ თემებზე რო საუბრობ, მომზადება უნდა სამწუხაროდ რაღაცნაირად რაც თავში მომივიდა ის გამოსახე და თქვი ეს ჩემი სათქმელი, რომელიც ნამდვილად გადასაწყვეტია და არ დავიზარებ და ვიტყვი, რომ ჩვენი ხალხი არ იმსახურებს იმას, რაც ამ მდგომარეობაშიც ვართ. ხო მეთანხმებით, მეგობრებო. ვიცი რომ მეთანხმებით. მაგრამ ისიც ვიცი მეგობრებო, რომ გამოჩნდება ვინმე კომენტარის სახით და მეტყვის, შენ წახვედი ამერიკაში და შორიდან ჭუკჭუკებ და ჭკუას გვასწავლი. მე ისე და ისე მეორდები, მეგობრებო, ასად არ წავსულვა. მე დედამიწაზე ვარ, უბრალოდ ამ საშუალებას ვიყენებ, ამ ეკონომიურ გამოცდილებას ვიყენებ, რაღაცა თანხებს და მთელი სული და გულით საქართველოში ვარ. რაღაცა გადამწყვეტი მომენტი იქნება თუ არ იქნება, ყოველთვის პატარა 10 საათი, 12 საათი მჭირდა, მაგრამ მე უკვე საქართველოში ვარ. უბრალოდ ჩვენ ვიძახით წუთი სოფელში. ამერიკაში იქნება, იაპონიაში თუ დედამიწის ნებისმიერ კუთხეში უნდა ვიყოთ ღირსეულები და რა თქმა უნდა ღირსება ჩვენ მოქმედებაში უნდა განიხილებოდეს. და ამ შემთხვევაში ეს ეკონომიურ თემაზე ვლაპარაკოთ, მეც ასე ვფიქრობ, რომ ჩემებურად ასე აქტიურად და ასეთი სახით ვცდილობ რაღაცა სარგებელი მოუტანო ჩემს სამშობლოს, თუნდაც აი ესეთი ანალიზი და ფიქრებს რო გიზიარებთ თქვენ. მე ერთი მინდა დავამატო მეგობრებო, რომ მე თქვენი სახით, ფოლოვერების სახით, მეგობრების სახით მე ყოველთვის ვიძახით, რამე შენიშნა, რამე აზრი, რამე იდეა თუ გვაქვს, მოდი ვილაპარაკოთ თქვენ ეს მადლობა მინდა კიდევ გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ეხლა მაინც ეს მძღოლის სამუშაო ისეთია, რომ მთელი დღეებით გახარ, მიდიხარ 1000 რაღაცაზე ფიქრობ და მარტოდ მე პირადად ეხლა ჩვენი არხის სახით მე მარტო არ გძნობ თავს. ყოველთვის თქვენ ხარდაჭერას გძნობ და მით უმეტეს თუ ვისაუბრებ და ამ ჩვენ საუბრებში კარგ სასარგებლო და კარგ დასკვნას გამოვიტანთ, ჩათვალეთ, რომ ჩვენი მისია შესრულებულია და რა ჯობია ცხოვრება რა არის, როდესაც შენი მოქმედება სასარგებლოა მომავალი თაობისთვის და არა გარშემოწა საერთოდ სასარგებლოა, რა ჯობია ამას. და მე მიმაჩნია, რომ ჩვენ რო ვისაუბრებთ და განვიხილავთ რაღაცა სარგებელს გავაკეთებთ ამ ცხოვრებაში. და რა ჯობია მაგას, რომ ყველაფერი კარგად და მშვენივრად დამთავრდება, ანუ შედეგზე რომ გახვა. კარგით, ამაზე ძალიან ბევრჯერ ვილაპარაკეთ და ეხლა მე გეტყვით, ეს ჩვენი პირველი რეისია, დეტროიტიდან სადღაც ჩრდილოეთით მივდივარ, რაღაცა ქალაქია, ასტენაო, რაღაცა 100 მაილი გვაქვს, მაგრამ აქ ერთი პრობლემა მაქვს. გინდა თუ არა მოასწარი 2 საათამდეო და 2 საათზე იკეტება მისამქრო, სადაც უნდა ავიღოთ ეს ტვირთი. აი თუ ვერ მოასწარი და დაკეტილი დახვდე, ცუდია, მაგრამ ნახოთ. კარგო, როგორი ხარ ის? ეხლა არ მინდა ჯორჯი მაგარი ვეზუჩი იყო, ყველგან ასწრებდა ხოლმე. აბა ჩვენი პირველი რეისი კარგოსთან გაგვიმართლებს თუ არ გაგვიმართლებს. ერთ სიტყვით 2 საათამდე უნდა მოვასწროთ იქ ჩასვლა. ტვირთი გვაქვს ასაღები და მე მივდივართ ტეხასის მიდამოებში. ამას მე მოგახსენებთ, თავარია ეხლა ჩვენ 2 საათამდე ჩავიდეთ მოვასწროთ იქ ჩასვლა. ისე როგორი პასუხისმგებლობაა რა, ადამიანს კარგოს რო დაგარკვევენ, ეხლა მანქანას და რო არ გაამართლე, ახლა კარგო, ეს კი სულ კარგი უნდა იყოს. ახსენდება ჩემი ქვისლი არის, ქებაძე გვარა და როგორი დიდებული გვარია და რაზე ზივა და ვეონები, მეთქი შენ ისეთი გვარი გაქვს, მეთქი რომ სიცხვილია რომ ცუდად მოიქცე მეთქი და ერთ დღესაც ნასვამი იყო და კარგი რა კაკო, ერთხელ მაინც ხო შეიძლება ცოტა მოვეშოვო რა, სულ დაძაბული ვარო იმ სადღეზე რომ შემდეგო სულ ქებაძეო და ხო მინდა ზოგჯერ მოვეშოვო.
მოვეშვა რა ეხლა მეთქი ცუდად კი და მოიქცე მეთქი შენ პირიქით სულ უნდა გაქოთ მეთქი და მიჭიზო ყოველთვის რაღაცა არ არის ხან დავთრებიო ხან იწავრო ხან დამაგვიანდებო ხან რაღაცა მინდა რომ ადამიანი ვიყო და მეთქი შენ დაგჯიჟაც კებაძე თუ კი მიყურებს ეხლა ამას ძმა მასე ახლა მასეთი გვარი რო გაქვს კებაძე რო გაქვს უნდა იყო სულ კების სულ უნდა იმსახურებდე კებას და აი ჩვენი კარგოც უნდა გაამართოს თავისი სახელი არ გაამართებს და კარგო გახდება ცუდო ცუდო არა მოდი კარგო როგორ არის ეს მიმინოში რო არის если мне будет хорошо, то тебе тоже будет хорошо. ამიტომ ჩემო კარგო, შენ რო კარგად იქნები, ჩვენც კარგად ვიქნებით. ისე მეც დავფიქრდი ამ კარგთან დაკავშირებით რა. ჩვენ ხო ამბიცია გვაქვს, რომ ჩვენი არხი იყოს კარგი. და სულ კარგები უნდა გვიკავშირდებოდნენ. ამიტომ ჩვენთვისაც სტიმულია, არა კარგო. გარეთაც კარგი გაწერია და ჩვენს რა თქმა უნდა ყველა წამოწყებული საქმე, ყველა წამოწყებული აზრი, ყველა ნალაპარაკები კარგად უნდა მოხდავდეს ჩვენ არხზე შემოსულ ადამიანს და განსაკუთრებით ჩვენ მეგობრებს და ჩვენ ფოლოვერებს სული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ჩვენ ვართ მეგობრები და ვუფრთხილდებით ერთმანეთს. გამახსენდა მეგობრებო, როგორ მიდით ჩემი წიგნის კითხვები. ეხლა ველოდები რომ მეორე წიგნიც რო კარგად დაამთავრო და მე რატო ვიძახე ხა, იმიტომ კი არა რომ გაიგოთ ის ბუნება, ჩვენ ხო თქვით რომ შენობით ხარ ამერიკასთან თუ არა და მე მგონი წიგნში ბევრი რაღაცეებია ისეთი რომელიც ისეთ ნიუანსებს ასახავს, რომელსაც ვიდეო რგოლებში ვერ აჩვენებ და აქედან გამომდინარე მეც ველოდები თქვენ ბოლომდე დამთავრებას რომ დამთავრდეს ეს ჩვენი წიგნების განხილვა და მე უფრო როგორ თქვა უფრო ძლიერი ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ უფრო შემართები და უფრო სხვადასხვა რაკურსით შევხედავთ იმ მიმდინარე პროცესებს, რის გადაღებასაც მოვახერხებთ ვიდეო რგოლების სახით. როგორ ვამბობთ, რომ ვიყოთ შენობით ამერიკასთან. ქვემოდან ასე თუ ისე უყურებთ ამერიკას, ქვემოთა ისრეები და აი მაღლა ისე ძალიან საინტერესო იქნება, მაგრამ ნახოთ, როგორ არის ჩვენ როგორ ვამბობთ ხოლმე, თქვენ თავარია მოვინდომოთ. რაც მოვინდომეთ, ასე თუ ისე ყველაფერი შეგვისრუდა და მოვინდომოთ ცოტა დიდა ხალხში სრიალური, რომ ეს შენობა, ანუ ამერიკასთან ურთიერთობის შენობა სრულყოფილი და კარგი გამოგვივიდეს. ეხლა ზოგი მეტყვის ოცნებას კაცი არ მოუყრავს და რა ვიცი ვიოცნებოთ რა. ვიოცნებოთ. კარგი, დაბა ეხლა მივარ ეხლა ან 90 მალი დამჭა და მე უკვე ცოტა ვიდეო რა გაგვიძერდეს, მივარ და ავსახოთ, აბა მოვასწრებ თუ არა. კარგო, შენი იმედი გვაქვს. მოდი ვიქტორინა გავითამაშოთ. ტვირთის აღებას მოვასწრებთ თუ ვერ მოვასწრებთ. კითხვა, კარგო გაამართლებს თავის სახეს თუ არ გაამართლებს? ამ მომენტში, ანუ 2 საათზე იკეტება საწარმო, ჩვენ ვაგვიანებთ და ასეთი კითხვა ტვირთს ავიღებთ თუ არ ავიღებთ. ვინც სწორ პასუხს გასცემს, სწორ პასუხს იმას გადაეცემა ჩვენი კი წიგნი ორეული. უკვე წიგნის სახით. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით აგერ ლუკაზე, ყიდურეს მიჩიგანის ჩრდილოეთ ნაწილში. საინტერესოა რა მოგვაქვს აქედან. ეს მოგეჩენებათ ერთ-ერთი ყველაზე ცივი რაიონია, ზამთარში სუთოვრია ხოლმე. ეხლა ზაფხულში ძალიან მაგრარია ეხლა, სასიამოვნოც არის. საერთოდ ზაფხულში კარგია მუშაობა, რომ იცი რომ თოვლი არსად არ გელოდება, ყინული არ გელოდება. მე პირადად ძალიან სიამოვნებს მე ზაფხულში მუშაობა. აი ზამთარში მაინც ასე თუ ისე იძაბები და კიდე არ გინდა სურათების ქვეშა ხარ და იღლები ხოლმე და ეხლა აი სამუშაო ადგილია. ეხლა უბრალოდ ბიზნეს
ბიზნესური ინტერესებიდან გამომდინარე იქნებ რაღაცა საინტერესოს გადავეყაროთ, რომელიც მე მომავალში ჩვენ გამოვიყენებთ. აქეთ ამოხოთ ეს სიმინდი მოყავთ აქეთ და აქეთ ნაძვის ხეებია. ეს ხო იცი ნაძვის ხეების ბიზნესიც არის ხოლმე. ისე ბუნება ძალიან მაგარია. ზოგადად საერთოდ მიჩიგანის შტატში ეს ნორვეგიელები, შვედები და ეს ჩრდილოეთ ევროპის მკვიდრი მოსახლეობა, ემიგრანტები ძირითადად იქიდან მოდიოდნენ და იმათი შთამომავლები არიან აქ. საკმაოდ ლიბერალურ შტატად ითვლება. LGBT-ს ქორწინების უფლება აქვთ, მერე მარიხუანის მოწევის უფლება აქვთ. ყველანაირად ლიბერალური შტატია რა. ახლა ქვია ელქტონი. ეს ხოლმე შეიძლება გაქვს ნათქვამი რომ ზოგჯერ რომ მივდივართ ხოლმე თუ რუკის საშუალება გაქვს და ვისაც სიამონებს ასეთი ყურების დროს რო გწნობ რომ სადახარ მე პირადად წიგს რო კითხულობდი ხოლმე ყოველთვის მასე მეკავა ხოლმე რუკა და რუკის მიხედვით უკვე შტაბეჭილებები და ახტმები უფრო სხვანაირი გაქვს. წლიწინ თუ გახსოვთ მეგობრებო ჩვენ არ ვიყავით აქეთ ამ მხარეს და მაშინ ქაღალდის ჟურნალები რო წამოვიღე და ახალგაზრდა ბიჭმა რო დამეხმარა წამოყვანაში აი ეს რაიონია რა. ნუ ისე თქვა მინდა რომ ხეჭის მასალაა ძალიან ბევრი აქ და საავადმყოფოდ ალბათ რაღაცა აწარმი ხესთან იქნება დაკავშირებული. თუმცა ვაგვიანებთ 15 წუთით ვაგვიანებ და მე დავრეკე ჩემ დისპეჩერს მე ვთხარი მაგვიანდება მეთქი და ხო არ დარეკავ მეთქი რომ არ წავიდნენ სამსახური არა მეშინიო დაგელოდებიანო და ეს რა თქმა უნდა კარგია ჩვენთვის. არა კარგო. პირველი რეისი რატომ უნდა იყოს მარცხით? ძირითადად აი ესეთი სახლებია საშუალო ფენის ასე საშუალო სადაც სახლებს აქ მე ვხედავ. ასები ძალიან იაფია, იმიტომ რომ ზამთარი რომ აქ ცივია, ბევრი არ ცხოვრობს აქ. მაგრამ თავისი ლიბერალური და თავისი ასეთი ბილი პოლიტიკის გამო მოდის ამერიკის სხვა შტატებიდან მოდიან აქ საცხოვრებლად, აი გუშინაც იდოს რომ ვიყავი სირიეთო არაფერი ხო ის ერაყენი კალიფორნიაში ცხოვრობდი 20 წელიო და ისეთი სიძვირე ხო კალიფორნიაში ჩემ შობლებთან და ოჯახთან ერთად აქ წამოვედი და აქ დავიწყე მუშაობა დეტროიტში დასახლდა და თავიდან თქვა რა უნდა გამეკეთებინა გადავირიეო კაცო ამ მოწყენილობაშია მაგრამ შევეჩვიო ხო ის ყველაფერი შეჩვევის ამბავია ზოგს ურჩენია სიწყნარე, სიმშვიდე, სტაბილური შემოსავალი და ბევრი აქტივობები არა და ესეც სახლებში ცხოვრობს და ბევრი ადამიანი. დასახლება ელქტონი. ძალიან ლამაზია და გარემო უბრალოდ ტრაილერი ძღორისთვის ცოტა მოუხერხებელია, იმიტომ ძალიან ვიწრო ქუჩებია. გზები უფრო სწორედ და ყურადღება გინდა. გაინტერესა ეს სადმედის უასφαλტო გზაზე მეტის და რა უნდა წავიდოთ, რა უნდა რაღაც კორპორატივი წერია რაღაცა. დავიჯერო რამე საწარმოა. კარგო, როგორი შეკვეთა გვექნება შენი? აუ, სხვათა შორის, აი ხა ტრაქტორი ხო ხნავს ამას და ერთი მინდორი იყო და ცხენებით გუთანიში
ცხენები ყავდა შეგმული და დიდი ცხენები რო იყო და მე მოვასწარი მაგის გადაღება. ამ თანამედროვე დროში ცხენები საიდან იპოვა იმ კაცმა? ეთყობა ძალიან სიამოვნებს ცხენებთან ერთად. ისე დიდი მსხვილი ცხენები რო იყო, იმით იყვნენ შეგმულები და ტელეფონი ქვემოთქონდა ჩადებული, სხვა რაღაცას ველაპარაკებოდი, სხვა ვინმეს ველაპარაკებოდი და რო დავინახე გადაღება კარგი იქნებოდა. ნიკოლის სტილი პატარა სახლი, სახლის უკან ბიზნესი, რამდენიმე მანქანა ყავს. ეგ ფერმა, როცა ძროხების ფერმა იქით. არა, ძროხებიც კაი ბიზნესია რა, ინდრებია ისა. თან აშენებენ იქით. მიდის გაიგერა ბიზნესი ახლა ტრაქტორები მიწას ამუშავებენ თუ თხრიან თუ რა არის აბა კარგო შენი პირველი ჩემთან ერთად პირველი შეკვეთა ანუ ჩემთან ერთად ნათლობას გავდივართ რაღაც საწარმო ეს უფრო ქიმიური ელემენტების რაღაცა ხო რაღაცა მითქიან დამუშავებელი მაგრამ ეს გვალი ფიზიკასთან გაკავშირებს ფიზიკის ატომური ენერგიის რაღაც აი მაგის და მაგვარს გაგვარებს რა მან თქონი არ მითქვით რამი გვაქვს კარგო შენი სახელი უნდა გაამართლო, კარგი თვითი უნდა იყოს. ეს არის და იცი გონი ეს არის, ვა, აქ მოვდივართ ხო? აქ შემოვდივართ, ექსიტო. დუნოდენთა, იქით უნდა წავიდე, დუნოდენთა, ახლა შემოხვიდე. მაინც ახლა მოგინდათ გამოსვლა ყველას. ვაიმე რა უბედურებაა რა. კაციშვილი არ დადიოდა და ახლა მოვიდნენ მანქანები. კარგო გაყარე ეს ყველა ხალხი. აი აქ უნდა შევიდეთ აი. ოკეი. Keep left, sure. ნახეთ, მანქანები არ დადიოდა, მე რომ მომიდა აქ მოხვე მაინც მაშინ მოვიდნენ არავის. Office. Keep left. What's up? Wow. Keep left. Office. Office. Strani ადგილია, მაგრამ უშავს გავამიეს გავასია. აგო, წავიდეთ ახლა ჩვენ ეს არ დაგვავიწყდეს ეს რო ოპე. მედია დაგხვდებიან არა? წავიდეთ. ოფისში მივიდეთ, იმედია ღია არიან. ღიათ არიან. ბატონი იყურება იქიდან. არ ვარ ვიცით. აქ უნდა შემოვიდე ალბათ წონით. დამაგვიანდა, მაგრამ მიმიღეს. კარგო, კაი ფეხზე ვართ მოსული. ეხლა ხო არ გაგიშვებთო და უნდა ავიწონო ჯერ. შევედი სიმინდის ის იყო, სუნი. ეს რაღაცა საკვები იქნება ცხოველების ან ამის დამაგვარი, მაგრამ ჯერ უნდა ავიწონოთ. კარგო. სიმინდის ბიჭები ვართ. ვაეწონებიო, მე რო იყო ორი დოკი ყოქვა. აჯე სასწორით ეთყობა. იმით უნდა აქვია ტომრებითან რაღაც ამის დამაგვარი.
ტოკიო. სად არის ტოკიო ორი ხედა? აგერ აი მდუბლი უნდა მოვიდე. ეგ. გასაგებია. ისე ასეთ ადგილებში კაია სამუშაო, ბევრი მანქანები არ არის, აი ხა კალიფორნიაში და ისეთ დატვირთულ ადგილებში რომ მიდიხარ, საშინელებაა. პროცესები მეგობრებო, პროცესები და წვრილმანები. იმათვის, ვისაც აინტერესებს წვრილმანები. ეს კარგია, ეხლა ამ მანქანის წონა რო უნდა ვიცოდე, მეცოდინება ცარიელი რამდენია, რომ შემდეგში სხვა აწონებზე რომ წერია მარცხენა მხარეს. ვა 33,000 და 800-ია. დაიმძიმე ყოფილი. ეთქობა საწვავი რო სავსეა. ეხლა დამტვირთავენ და მე ესე სასწორზე უნდა წამოვიდე 33,800 და მე სულთა წონას გაიგებ. აქ უნდა მივაყენოთ. სავარაუდოდ ალბათ ძიმე იქნება ტვირთი. მე ექსელების გასწორება დამჭირდება. We are responsible for your vehicle at the load it when you leave with premise. პრემიუსი რა ეს ცხოველების ატლებია. საუბრობთ თან გავწევ ამას მაინც. ბოლომდე მაგამოწეული და ეგ კარები, ეგ კარები გამიღეს. იქ დააყენეო. და კაი ტრეილერი მყავს, თუმცა გაკრეალებული. ამას ახლა გავწევ ცოტა იქითკენ ბოლომდე მივიყვანე და ავიდეთ ახლა ზარნიხუდით მივაყენოთ ეს ყველაფერი. ოკეი. ხაზები კარგად არის. თორე მკინებს არ დავეჯახოთ. მკინებია გამოშვერილი. გავასწოროთ ზუსტად ხაზებში. მარცხენა მხარე კარგად არის. ახლა მარჯვენასაც შევხედოთ. ესეც გავასწორეთ. დავაყენე და აი ეს არის ხომე. ერთი მხრივ კი არის საწვალებელი, მაგრამ მეორე მხრივ კარგია, იმიტომ ზუსტად აყენებ რა. ჩვენ ამდენჯერმე გვაქვს გადაღებული აი ეს კინები. აი ეს რო კინებია გამოშვერილი რა და ეს რო დააჯახო. მე ამას გაგიფუჭებს რა. დატვირთავენ ახლა. საერთოდ ხაზებს უყურებთ ხოლმე, მაგრამ ახალი დამწყები მძღოლები ყოველთვის აი ამაზე შეცდომა მოვძდით ხოლმე და რა არის თავარი გამოსავალი არა არც აიჩქარო რა ჯობია რამდენჯერმე წინ გაწინაკა და ამას არ დაარტყო თორემ მე ამას რო დაარტყავ და ააფუჭებ ეს ყველაფერი ფუთან არის დაკავშირებული. ეს ნახე უყურეთ ეს ამაგარი მძღოლია ნახეთ ორიანის დაყენება ყველაზე ძნელია რა. ორი გადაბმა ერთი ხო ამაგარი პროფესიონალი უნდა იყო რომ არ აგერიოს. თუ არა აყენებს. ეს კაკეთკენ მივა. რაღაც გაჩერდა. კაი, ნახოთ, ეხლა ჩვენ ნახოთ ჩვენი ამბავი სანამ დატვირთავენ და სანამ ეს ამას დააყენებს. ანუ უფრო საინტერესოა როგორ უნდა დააყენოს ეს ორი. აი კარები გახსნა და კაი მანქანზე სანამ ის მივა ჩვენ ნახოთ რამდენს გვიხდიან. ვა, იცის გურახსენად გითხრათ მეგობრებო. არასდროს არ მინახავს რომ აი ესე დაეყენებინო და თქვენთან ერთად მეც პირველად უყურებ რა. ახეთ რა, ახლა ხო შეიძლება აერიოს, იქით აქეთ რა მაგრა აქვს დამუღამებული მძღოლს დაყენება. სარტრიალებს კარგად
ერთი გადაბმა აქეთ აქ. მეორე იქით და ზუსტად აყენებს რა. და ვაკო. ჩვენი მძღოლება პროფესიონალია. Professional. Good. ემოცია არ გამოხატა. აბა რა გეგონაო შენ? მეთქი მაგარი ხარ მეთქი გაუხარდება მეთქი, მაგრამ შენც არ მომიწე ყურადღება არ მომაქცი. მოდი ჩვენ მივხედოთ ჩვენ ამბავს. ტვიტი მიგვაქვს ტეხასში რაღაც ჰიუსტონთან არის Channel View. აბა ნახოთ რამდენი აკრიფავს. და აკრიფოს ეს თავიდან კი აჩვენებს იმ მოკლეს, მაგრამ მე გზებით უფრო ზუსტად გეუნება. ამაშობაში ამან დატოვა ეს მანქანა. აი უჟმური ტიპია რა. მაგრამ მეორე მხრივ კარგი იყო რა, რო უყურებ, როგორ დატოვა, როგორ მიაყენა. ეგედა ეს ტიპი. ეს გამარჯვება ხო. კაი, ესე იგი 1419 მილი გვაქვს გასავლელი. 1419 მილში იხდიან $3100. გამოდის $2 და 10. ბიჭებს უთხარი დაბალი ფასია, იმიტომ მაღალი ფასებია ეხლაო და. ნუ რა ვქნა, პირველი რეისია, მაგრამ სამაგერო ტეხასიდან წამოხვალო კარგათო. რაც არის, ეგ არის სხვა არჩევანი არა გვაქვს, იმიტომ რომ ჩრდილოეთი შტატიდან 20 ძნელია გასვლა. და ჩვენ რამენერად უნდა გავიდეთ, რომ მე მაღალ ფასებზე დავждეთ. ნახეთ, უყურეთ, დღეს არის 23, ეხლა რომელი საათია? 3-ია. ეს 1400 მაილი 7-7, ეს 25-ში უნდა ვიყო იქ 8 საათზე. ესე იგი, ეხლა ხვალ ორ დღეში თუ ლოგბუკი არ დაარღვია და ისე, კაი დატვირთვა გველოდება. ნუ, რაც არის, ეგ არის პირველი რეისი. კარგო. ყველაფერი შევხედოთ კარგი თვალით, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდეს, არა? ჩვენ კიდე ისევ და ესე გადავხედოთ რამე ხო არ არის, მე ამას გავასწორებთ, გადავასწორებთ, დატვირთავენ და წავალთ რა. ერთ სიტყვით ჩვენი კარგო მოინათლა. ეს დამჩენია. ეს დამჩენია, ეს მიმაგრებული მქონდა და ოპა. ისე საინტერესოა რა არის ეს რა. ეს საშრობია, გასაგებია. ნუ ერთ სიტყვით მეგობრებო, მიგვაქვს სიმინდის პრემიქსი ეძახიან, ანუ რაღაცა საკვები დანამატებს უკეთებენ და მე მგონი ძაღლებს და ამის და მაგვარ რაღაცებს აჭმევენ. ნუ ასეა თუ ისე, ჩვენც ვიდეო რო არ გაგვიგზელდეს, ის სამუშაო პროცესი დაიწყო, როგორც ტრაილერი ზღოლის და უსულოთ ჩვენ თავს და კარგოს კარგი შემოსავლიანი მივლინება რა, ხო მივლინებით ავართ ახლა ჩვენ. კარგით, აბა მეგობრებო, ტეხასში მივდივარ, შეიძლება როგორი საინტერესო სტატია და იმის იმედით, რომ საინტერესო რაღაცებს ნახავთ. გემშვიდობებით, იმედია მომავალ საინტერესო ვიდეოებში შევხვდებით.